ვიბოდი, შვილებს ვიცავ, ვინც ეს დიზაინი გააკეთა, გენიოსი ყოფილა. ჰოლივუდში მეგონა ვარ და ოსკარის დაჯილდოებაზე რომ მიდიხარ, რაღაც ასწაული. მერე რაღაცას გეტყვით. ქართული გენეტიკა მთელ მსოფლიოში სულ სხვანაირია, სხვა გენეტიკა. მე 130 ქვეყანა მაქვს მოვლილი და აი ამ დონის ფუძეზე, აი აღმოცენებული ქვეყანა მე არ მინახია, რა ფესვებზეა. რომ მოვედი და გავიცანი თქვენი მეპატრონე ვინც არის ბატონი გელა, ჩემ თავს ვუთხარი, რომ მადლობა უფალო, რომ ქართველი კაცის გენეტიკა არ გადაშენებულა. ამ კაცმა მე ეს მანქანა კი არ მომყიდა, მაჩუქა. კი ბატონო. აი ნაღდად სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ეს არის რაინდი ქართველი. კეთი კარგი მანქანაა? მაგარი. და სანამ ცოცხალი ვარ, ჩემი სული და ჩემი გული ამას და ამის ოჯახს ეკუთვნის. ჩვენი ჭირიმი. მე პირიქით დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო მობრძანებისთვის, პატივცემისთვის, ყურადღებისთვის და ძმობისთვის და ძმაკაცობისთვის. კიდე ერთი რამე გამიხარდა, რომ გუშინ ღამე უთხარი ყველას, რომ ესეთი რამე გამიკეთე და უცბად ერთი ბიჭი ჩემთან ერთად პარაგრაფში ცურავს და ასე შე მითხრა, ვინ გაგიკეთაო? მაგის შვილი ჩემი ძმაკაცია მათეო, აი ღმერთის ძალას მიწავარ. იცი რა ბიჭიაო ბატონო გივი, რესტორანში რომ ვზივართო, უცბად რომ ყურა, უცბად გავიხედავ და ყველაფერი გადახდილია. როდის იპარება, როდის იხდის, არავინ არ ვაჟკაცების ვაჟკაციაო. დათო, მოდი მანქანასთან ერთად ჩვენ უნდა ვაჩუქოთ ჩვენი ისტორიული საჩუქარი, ხო? არა, უნდა ვცარო იქ ჰოლივუდში უნდა გავა. არის ეს არის ისტორიული, ხო? მოკიდე დათო. ესეთივე თქვენ აჩუქეთ კვარაცხელიას უდიდეს ფეხბურთელს. კი, და ვაჩუქეთ კიდე კალათბურთელს გუშინ წინ. ხო. სქიტიშვილს. ჩემო ბატონო, თქვენ ხო მემჩუქნით ამას? კი. მე ამას გავაგზავნი ჩემ შვილთან, ჰოლივუდის მსახიობთან და რეჟისორთან, ცნობილთან, ამერიკის ნიუ-იორკის საპატიო მოქალაქესთან, ბექა სიხარულიძესთან და მინდა რომ აი ამ ნარდით ჰოლივუდის ვარსკვლავებს ეთამაშოს და ყველა იცოდეს, რომ გელა ბარკალაიას ნაჩუქარი ეს. ეს არის სული და გულით ჩემი კომპანიიდან, ჩვენი ოჯახიდან საჩუქარი. ოკო, შენ გენაც. მანქანა არის ელექტრო. ვიცი. საუკეთესო ქუთაისში ჩახვალ მოხვალ. რანაირი ნარდით კიდე ეს ისეთი მანქანა რანაირი მეყიდოდა. ბენზინი რო არ დავხარჯო, ბენზინი. კეთი როგორი მანქანაა? მაგარი. თუ ძალიან მაგარი. ძალიანზე ძალიან. ხო მოუხდება ბატონ გივის? ძალიან მაგრამ მოგიხდება ბატონ. კოცნით, ჩემო. ბენზინის დრო მიდის. წავიდა ბენზინის დრო, ჩვენი დრო მოვიდა უბენზინოების. აბა კარგად..